ამირანის გორა როგორც გითხარით პირველ რიგში იყო ჩემი ასე ვთქვათ შთაგონების წყარო რომ გავხდარიყავი არქეოლოგი და მეორე რაც თავარი არის ამირანის გორა არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ძეგლი საქართველოსთან ადრებრინჯაოს ხანის ყველაზე ცნობილი საქართველოსთან და რაღაც ქრესტომათიულ ძეგლად მოიაზრება რომელიც ესე ვთქვათ ამ კულტურის აღმოჩენის ადრეულ ეტაპზევე გაითხა რაღაც 40-იან წლებში აღმოჩნდა ეს კულტურა და მე უკვე 50-იან 60-იან წლებში ითხრებოდა ეს ძეგლი და საკმაოდ ფართო მასშტაბით არის გათვლილი და ამან მოგცა საშუალება რომ უკეთესად გაგვეაზრებინა, უკეთესად გაგვეგო თუ რას წარმოადგენს ეს ადრებრინჯაოს ხანის კულტურა და ამ კულტურის მატარებელი საზოგადოება. მე სამწუხაროდ მონაწილეობა არ მიმიღი ამ ძეგლის გათხრაში, თუმცა პუბლიკაციიდან ვიცით ჩვენ რომ აქ არქეოლოგიური ობიექტის სამნაწილად იყოფა, არის ნამოსახლარი და არის სამაროვანი, ცალკე გამოყოფილი სამაროვანი, თუმცა რომელიც იყო ფერდობზე, ამირანის გორის ფერდობზე იყო, სამხრეთ ფერდობზე იყო გამართული ეს ნამოსახლარი, ტერასული დასახლება უნდა ყოფილიყო სავარაუდოდ და საინტერესოა ისიც, რომ ზოგ შემთხვევაში ხდება ჩვილთა დაკრძალვის შემთხვევები საკუთრივ ნაგებობებში, საცხოვრებელ ნაგებობებში. ხო, მოკლედ ნუ ამას ხელს უწყობდა ისიც რომ დინარესთან არის ახლოს.